აი ესეთი ნაკსოვი მაქვს ახლა, აი ესეთი, ნახეთ გვერდითი, აი ესეთი ფრთები თუ შეხედავთ 1 2 და 3, ანუ სიმაღლეზე 3 ფრთა მაქვს. შემდეგ ესე მხოლოდ შუაშია. აი ესე. და აი ეს ბოლოს მოგსოვე წაღმა რიგი. აი ეს წაღმა რიგი თავისი ორნამენტებით. აი ახლა მოვედი მე აი ამ წერტილში. ნახეთ, აი ეს მოგსოვეთ ხო? 1 2 3 აქეთაც შესაბამისად. აი აქ მოვედი, ეხლა უგუღმა რიგს მოგსოვთ ჯერ. ესე იგი 3 თავისუფალი თვალი ნიშნულს დავაბრუნებ და კიდევ 1 თავისუფალი თვალი. 1 2 3 აქ ნიშნული. კიდევ 1 თავისუფალი თვალი და მოვტრიალდით. ეხლა გვექნება სვეტი და ნახეთ სვეტი გამოდის პირველივე აი ქვემოთ რიგში ხო სვეტი სადაც გქონდათ პირველი სვეტი აი მის თავიდან ეს აი აქ თითქოს გამოტოვებულია. შემდეგ უკვე ორნამენტის თავიდან გამოდის შემდეგი სვეტი და მე 1 თავისუფალი თვალი. აბა ნახოთ აი ეს თქვენი პირველი სვეტი აი აქ ამის თავიდან და გამოიყვანოთ აი ეს. ეხლა თითქოს 2 სვეტი გამოდის 1 თვალიდან აი ესე გაქვთ. შემდეგი სვეტი როგორც გითხარით ორნამენტიდან და 1 თავისუფალი თვალი. აი ესე. აი ახლა მოგსოვე აი ეს ადგილი. ეხლა კიდევ სვეტია ორნამენტის თავზე, შუა არკიდან 2 სვეტი გამომავალი, მათ შორის კიდევ თავისუფალი თვალი, ისე ორნამენტში სვეტი. აბა ნახოთ ჯერ ორნამენტში სვეტი. შემდეგ აი აქ არკა. 1 სვეტი. 1 თავისუფალი თვალი, მეორე სვეტი. და ისევ ორნამენტში თვალი. ანუ თვალი 1 ნამატით, ხო? ეხლა ამის შემდეგ გვაქვს ისევ თავისუფალი თვალი. აი ხედავთ ხო, აი სიმეტრიულად აქეთ-იქით, აი სადაც ორნამენტებში გაქვთ ჩამაგრება სვეტების, იმათ გარეთ თავისუფალი თვალებია. ეხლა უნდა მოგსოვოთ თავისუფალი თვალი, მე მეორე აქეთა ორნამენტია, ხედავთ აი ეს ძირი. ორნამენტის თავი. აი აქ უნდა მოიყვანოთ სვეტი და მე უკვე აი ნიშნულის ადგილას, აი აქ ნიშნული გვაქვს ხო მესამე თვალზე, 1 სვეტი, თავისუფალი თვალი, მეორე სვეტი. ესე იგი ჯერ აი ამ თავისუფალ თვალს ვგსოვ, 1 აი აქ ორნამენტში სვეტი. შემდეგ გადაბმულად პირდაპირ, აი პირდაპირ ნახეთ, ამ სვეტს არ ეხებით, აბა ვნახოთ აი ეს სვეტი, აი ამას არ ეხებით და პირდაპირ ნიშნულის თვალში გაქვთ. აი აქ. და ამოყავთ 1 სვეტი. 1 თავისუფალი თვალი და კიდევ იგივე თვალიდან მეორე სვეტი. აი ეს. ეხლა უნდა მოვტრიალდეთ ისევ. აი აქ ეს მოგსოვე ხო, ეს უგუღმა რიგი, ესე გაფართოვდა კიდევ. შემდეგ 3 თავისუფალი თვალი, 1 თავისუფალი თვალი პლუს ჯერ 3 აქ ნიშნულს დავაბრუნებ და მე მოგსოვთ კიდევ 1 თავისუფალი თვალი. და მოვტრიალდით. აი აქ ვართ უკვე. აი აქ. ეხლა აი ამას გსოვთ ნახეთ, სვეტი არის არკაში. ხედავთ აი სადაც ბურთულა იქიდან გამოდის. და შემდეგ აქ ხედავთ ეს ორნამენტია, უბრალოდ ეს ფეხი არ ჩანს მართალია, მაგრამ თავი ხედავთ როგორია, როგორც აი ამ ორნამენტებს აქვთ, ხო? აქაც ორნამენტია, უბრალოდ რატომღაც ფეხი არ ჩანს კარგად. და ფიქრობ, რომ ნახეთ, ამას შეხედეთ, აქ უკვე მეორდება და აი აქ შეხედეთ, აქ უფრო კარგად ჩანს, მე მგონი და მიხვდებით. აი ფეხი აქ ჩანს უფრო კარგად, ჩადის აი აქ. აი აქ ნახეთ. მეტი აღარ დიდდება. აი აქ უნდა ჩახვიდეთ პირველ და მეორე სვეტს შორის. აქაც ესე იგი, აქედან რომ ჩამოხვალ, პირველ და მეორე სვეტს შორის უნდა ჩავამაგროთ. ესე იგი, ჯერ ვგსოვთ სვეტს არკაში, შემდეგ ორნამენტს წინა რიგის პირველ და მეორე სვეტს შორის. აბა ნახოთ არკა, პირველი არკა სადაც გაქვთ იქ. ნახეთ. აი სვეტი არის პირველი არკა გაქვთ. აი აქ, ხო? ну აქ შეგიძლიათ თვალში შეხვიდეთ არკის თვალში და ისე გამოიყვანოთ, ფიქსირებული ესეთი სვეტი გექნებათ და უკეთესია.
ну, რა თქმა უნდა, აქ რთულია ხომ ესეთ თავისუფალ თვალში შესვლა, მაგრამ სანაგეროდ დაგიფიქსირდებათ უფრო კარგად ეს სვეტია. აი ესე. თვალი ერთი ნამატით. ეხლა როგორც გითხარით, ორნამენტია. აი ეს ორი ნახეთ, თავი ჩანს, ხო, რომ ესეთი მკრთალია. ეს რო ყოფილიყო ჩვეულებრივ თავისუფალი თვალი, აი ესეთი მუქი ფერის იქნებოდა, მაგრამ ეს არის ნამდვილად ორნამენტი და სულ ეს გვერდითი ფრთები აუცილებლად აი როგორც აქ იყო, ასე უნდა გაგრძელდეს. ისევ ესე იგი ხუთი თავისუფალი თვალი ცალფრთიან ესე იგი არასრულ ყოფილ ორნამენტს გსო, ხო? ხუთი თავისუფალი თვალი ჩამაგრება, აბა სად არის? აქ ყოფებით, აი წინა რიგის, აი აქ. პირველ და მეორე სვეტს შორის. აი აქ თვალი ნამატის გარეშე. აქ 6 თვალი გაქვთ ნამატის გარეშე. როგორც გსოვდით ხოლმე ხო ორნამენტის ნაწილს ამ ფრთას ესე. სარა მოგვივარდეს ცოტა ესე. ესე დავამაგროთ. 1 2 3 4 5 და 6. ეხლა ვაგრძელებთ. სვეტი გაქვთ მომდევნო არკაში. მომდევნო არკა გაქვთ, აი აქ ნახეთ. აი ეს თვალია. აქაც თვალში შევალ. აი ესეთი სვეტი გაქვთ კიდევ. ხო? და შემდეგ ისე ორნამენტია, აი როგორც ვაკეთებთ ცენტრალური, ხო? და მათ შორის კიდევ აი ეს სვეტები. ესე იგი, ისე ხუთი თავისუფალი თვალი. აბა ცენტრალური, აი აქ გაქვთ. აი აქ. როგორც ვაკეთებდით, ესეთი ჩამაგრებით 6 თვალი ნამატის გარეშე. ცენტრში, აი აქ ერთი სვეტი, ერთი თავისუფალი თვალი, მეორე სვეტი. ისევ ორნამენტი, ხუთი თავისუფალი თვალი. ეს უკვე ცენტრალური ორნამენტია, ამიტომ ესეთი ლამაზი, ხო, ნაწნავისებური ესეთი ორნამენტი გაქვთ აქ შუაში. ისევ 6 თვალი ნამატის გარეშე. და შემდეგ ისევ სვეტი გაქვთ. აი ეს მოგსოვეთ ხო ეს ნაწილი ორნამენტის არკაში სვეტი, ისე მომდევნო ორნამენტის შემდეგ. ხლა არკას დააკვირდით, სად გაქვთ არკა? აი ეს არის თქვენი არკა, აი აქ. და აი ესე შედით, ნახეთ, ზემოდან ნაწნავისებური ესეთი თვალი, აი ესე უნდა შეხვიდეთ. ერთი თვალი, ესეთი სვეტი. შემდეგ ორნამენტი, აი ეს თავია. მარტო თავი ჩანს რატომღაც, მაგრამ აი ძირი ჩადის აი ბოლო და მის წინა სვეტს შორის, ხო? 1 2 3 4 5. აბა ნახოთ, აი ეს თქვენი ნიშნული, აი აქ პირველი და მეორე სვეტი. უпростовად ბოლო და მისი წინა, ხო? აქაც 6 თვალი ნამატის გარეშე. აი ესე გაქვთ. და ეხლა დაგვრჩა ერთი სვეტი არკაში, ბოლო არკაში, თავისუფალი თვალი და შემდეგ ნიშნულის თვალში, ხო? აბა ნახოთ. აი ეს არკა ნახეთ, არკა გაქვთ აქ თქვენ სანამ ნიშნულამდე მიხვალთ. აი ეს არის, ნახეთ, ერთი თვალი. აი ეს თავისუფალი თვალი, ოღონდ აქ იმედია რომ ავახერხებ შესვლას. აი ეს სვეტი, ერთი თავისუფალი თვალი და ნიშნულის თვალში. ნიშნულის თვალში ბოლო სვეტი. აი ეს. შემდეგ აი ეს მოგსოვე. ეხლა ამის შემდეგ უკვე თქვენ გაიმეორებთ აი ამ რიგს და აი ამ რიგს. აი ესე უნდა ვიმეოროთ და დავაგროვოთ ჩვენ რიგები.
იმის მიხედვით რა რამდენი რიგი გაქვთ, ეხლა მე გვერდებზე გადავთვალე და აქ გვაქვს ჩვენ აი ესე თუ შეხედავთ, ხო ნახეთ ხვრელების მიხედვით, ესაა რიგები. ეს არის აქ გვაქვს ესე იგი 20 ერთ მხარეს, მეორე მხარესაც 20. მაგრამ ხა საქმე იმაშია, რომ ფუძეზე, აი ამ ჩანთის ფუძეზე აქ უკვე თვლების მიხედვით უნდა გადათვალოთ. მე ახლა რაც გადავთვალე 32 თვალი მქონდა. 31. ნუ ყოველ შემთხვევაში ორზე უნდა გაყოთ, იმიტომ რომ გახსოვთ რომ აი აქ თითო რიგს შეესაბამება 2 თვალი ნამატის გარეშე და როცა მიმაგრება დაგჭირდება, ეს უნდა გაითვალისწინოთ. ესე იგი, გვერდებზე 20 რიგი, აქეთაც 20 რიგი, რიგი აი ამის მიხედვით, ხო, რიგს რიგი უნდა შეუსაბამოთ. ანუ ჯამში 40 და ქვემოთ მქონდა 31 თვალი, ამიტომ ფიქრობ, მაინც როგორც 32 თვალს ჩავთვლი. ერთი თვალი ცოტა ისე იქნება ცდომილების. ანუ მე გახსოვთ, რომ კუთხეში, ჩანთის კუთხეში არ გავაკეთე ერთი თვალი. წესით 32 უნდა მქონდეს. კარგი, და ესე დააგროვოთ რიგები და მე შევხვდებით და ერთად ნახოთ როგორ რა რაოდენობა რიგების გავაკეთეთ, ხო? აი ესე უნდა გაიმეოროთ. შემდეგი რიგი ეს იქნება, შემდეგი ეს ისევ აი ეს მეორდება. აი ახლა მე მოგსოვე აქ გარკვეული რაოდენობა რიგების ნახეთ, აი ესეც საკმაოდ გრძელია. ხა სიგრძეს არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია რომ რიგების მიხედვით უნდა იყოს სწორად, ხო? ესე იგი, როგორც გითხარით, მე მოდით ჯერ დავიწყოთ ჩანთის ტანიდან, ხო? ამას გეტყვით. ესე იგი, როგორც გითხარით, აი ესე რომ შეხედავთ, ხო, თქვენ ჩანთას. აი აქედან დაწყებული და გარშემო სულ, ესე იგი, აქეთ გვაქვს 20 რიგი. აქ გვაქვს თვლების მიხედვით, ესე იგი, გვაქვს, ნუ მე ჩავთვალე ბოლო აქ 31 მაქვს, მაგრამ 32-ად უნდა ჩავთვალოთ, იმიტომ რომ მოკლედ ორნამენტები უნდა ჩაჯდეს, ხო, აქ გარკვეული ორნამენტები და 32 თვალი თუ ესე ჩათვალეთ, აქ ერთ თვალს მე რაღაცნაირად ესე ჩავსვავ კიდევ მე მიმაგრებაზეა უბრალოდ, რომ უნდა მიამაგროთ თვალი თვალზე უნდა იყოს ზუსტად. ეს არის ერთი თვალი არ იქნება პრობლემა. ესე იგი, აქ მაქვს 20 რიგი, აქ თუ გაქვთ თქვათ, ჩემსავით ხო, წესით უნდა გქონდეთ ესე 32 თვალი ძირზე. ესე იგი, რიგების მიხედვით მაგის ნახევარი გექნებათ, ანუ 16 რიგი გექნებათ. ესე იგი, 20 რიგი, 16 და ისევ 20. აი აქამდე, ხო, აი აქ. ანუ ჯამში გვაქვს 56 რიგი. ეხლა მე აი ამ ადგილას გახსოვთ ხომ გითხარით, რომ აქ ჩვენ მივამაგრებთ უკვე, სადაც 3 ფრთა არის, ხო? აი გვერდით ნაწილზე ხა რასაც გსოვდით. მოდით გაჩვენოთ. აი აქედან ნახეთ, სადაც უკვე 1 2 აი ესე 3 ესე თქვათ, 3 4-ია სიამბლეში 1 2 3 4, ხო? აქ იყო ესეთი 2 2, ხო? ზემოთ. აი ესე. ესე იგი, სადაც უკვე გაგანიერდა, ხო, ესე რომ ფრთების რაოდენობა გაგიხდათ ესე 4, აი ეს ადგილი იქნება მიმაგრებული. ანუ ამის შემდეგ თქვენ უნდა გქონდეთ აი იგივე რაოდენობა რიგების, ხო, გარშემო რაც აქ. ეხლა მე ორნამენტების მიხედვით ვთვლი და თითო ორნამენტს 2 რიგი შეესაბამება, ხო ხვდებით? ხო, 1 რიგი, მეორე რიგი, შემდეგსაც 1 რიგი, მეორე რიგი და ასე შემდეგ. ანუ მე თუ მაქვს 56 რიგი. ჩანთის გარშემო, სადაც უნდა მივამაგროთ, აი ეს ადგილი უკვე გაგანიერებული. აქ ეხლა სადაც მოვალთ, ჯერ ბოლომდე არ მაქვს, იცით, რატომ ეხლა გეტყვით ამას. ეს არ მაგრდება მხოლოდ, ხო, ეს ადგილი არ მაგრდება. ანუ ამას არ ვთვლით. აი ეს მხოლოდ, ესე იგი, თქვენ გჭირდება თუ გაქვთ 56 რიგი. ეს არის რიგების მიხედვით და რახან 2 რიგს შეესაბამება 1 ორნამენტი, აი 56 გავყოთ 2-ზე, ანუ 28 ორნამენტი, აი ესეთი უნდა გქონდეთ აი მიკერების ადგილიდან, აი მეორე მიკერების ესე იგი ამ გვერდით ნაწილებზე, აი აქ სადაც მივაკერებთ, ხო, რახან ესეთი რაოდენობა გვაქვს ჩანთაზე გარშემო თვლები. მე მოგსოვე 25 ორნამენტი, ოღონდ დაწყებული მარტო აქედან კი არა, აი ნახეთ, ჩვენ ხო აქედან დავიწყეთ უკვე ეს გვერდითი ფრთები რო გაჩნდა, ხო?
აი ესეთი გვერდი. უბრალოდ აქ კიდე უფრო გაგანიერდა, მაგრამ ფრთების რაოდენობა ეს ორნამენტის იგივე დარჩა. ესე იგი, სადაც უკვე 4 გაქვთ, ხო? ამის შემდეგ. ეხლა 25 ორნამენტი რატომ მოგხსოვე? თუმცა ჩვენ გვინდოდა 28, მაგრამ 3-ს კიდევ მოგხსოვთ. იმის გამო, რომ ჩვენ ახლა უყურათ, მოდით დავაპატარავებ. აი ახლა აქ მოვდივართ თითქოს და აი აქ უნდა დავასრულოთ, ხო? აქ ჩვენ აი ეს ბოლო, ნახეთ, აი ამას ვგსოვდით ახლა. ეხლა ჩვენ ცოტა უნდა დავავიწროთ კიდევ. აქ 3 ორნამენტი იყო, გახსოვთ, სანამ კიდევ გავაგანიერებთ. 1, 2, 3. და მე ცოტა კიდე გაგანიერდა აქ, უკვე თვლების მიხედვით. ფრთების მიხედვით იგივე დარჩა. კიდევ გვინდა 3 ორნამენტი, ხო, ეს ერთმანეთის თავზე. მაგრამ იქამდე, ნახეთ, ეხლა მოვედი. აი ფაქტურად აი აქ ვარ, მიცეთ კიდევ. ხო, აი აქ ვარ. აი ეს მოგხსოვე, წაღმარი იგი მოგხსოვე, რა თქმა უნდა. და აი აქ. და ეხლა უყურმაო რიგი უნდა მოგხსოვთ და უნდა ცოტა დავავიწროთ. აი ეს დავიწროდება თავისთავად. დეთ გავშლი ცოტას. აი აქ, ესე იგი აქ ვიმყოფები, ეხლა აი აქ გადავდივარ. 3 თავისუფალი თვალი, მერე არკაში თვალი. ესე იგი დავავიწროთ, თუმცა აი ეს ფრთები შენარჩუნდება ჯერჯერობით რამოდენიმე რიგის განმავლობაში, ნახეთ, აი გვერდებზე ხედავთ, კიდევ არის ჯერ. უბრალოდ თვლების რაოდენობა შემცირდება. და ჯამში გვექნება 18 ესეთი ორნამენტი, სადაც 4-4 ფრთა გაქვთ, ხო? იმიტომ რომ 15 მაქვს, კიდევ 3-ს, აი აქ უკვე 3 მოიქცევა, როცა ამას დავასრულებთ, ხო? და მე გადავალთ მხოლოდ შუა, აი ეს ნაწნავისებური ის გაგრძელდება узორი ორნამენტებით. კარგით, ესე იგი 3 თავისუფალი თვალი მოგხსოვოთ, აქ ნიშნული დავაბრუნოთ. ერთი კიდევ რასაც გეტყვით ახლა, აი როცა გითხარით რომ როცა გხსოვდი ხო ბოლოს მე აი ეს რიგი მოვხსოვე, გახსოვთ ხო, უკუღმა რიგი და მერე წაღმა რიგი და მერე ისე უკუღმა უნდა მოგექსოვათ, ხო? უბრალოდ ეს უკუღმა რიგი, აი თქვათ, აი აქ როგორც არის ნაჩვენები, აქ აი ეს ჩასვლებს ნახეთ მეორე სვეტს და ბოლოს წინა სვეტს ვაკეთებდი, ნახეთ თქვენ წესით აი ესეთი გექნებოდათ, ამის შემდეგ უნდა მოგექსოვათ, ხო? აი ამის შემდეგ უკვე უკუღმა რიგი. მე ჩავდიოდი, აი ეს სვეტი და ეს სვეტი ამომყავდა აი პირველი ესე იგი 3 თვალი რო გაქვთ, მესამე თვალიდან, ერთი სვეტიდან ამომყავდა, ერთი თვალიდან ამომყავდა. აი ეს 2 სვეტი უკუღმა რიგში და ბოლო 2 სვეტი, ნახეთ თითქოს ხო, მაინც კი ჩანს რომ ესე ახლოდა არიან. ამიტომ ერთი თვალიდან ამომყავდა, აქ ბოლო სვეტიდან ამომყავდა აი ეს და ეს. აი ესე რომ გაითვალისწინოთ, რომ მე კი გაჩვენეთ, მაგრამ ეს როცა მოგხსოვე უკუღმა რიგი, აქ ფაქტიურად უფრო სხვანაირი узორი ქონდათ წინა და მე უკვე წაღმა რიგი რომ მოგხსოვე, უკვე აქ ხედავთ ის თავისუფალი თვალი გაჩნდა. ეს ამას არ მიაქციოთ ყურადღება, როგორც აქ ამოვიყვანე ერთი თვალიდან 2 სვეტი, აი კიდურები. აი ესე გავაკეთე ხოლმე აი ამ ადგილებშიც, აი ამ უკუღმა რიგში განსაკუთრებით. აქ წაღმა რიგში ყველაფერი გარკვეული. აი უკუღმა რიგში აქ არ ჩანს ხო, საიდან ამოდის ეს სვეტი, ან ეს სვეტი. ეს ამოდიოდა ამის თვალიდან, აი ამის ძირიდან, ეს აი თითქოს ერთი თვალიდან 2, აი ესე გავაკეთე. კარგით, ახლა გავაგრძელოთ ესე იგი, რასაც ვაპირებ. აი ამ რიგს გხსოვთ. ესე იგი, არკიდან თვალი, შემდეგ ნახეთ, გამოტოვებულია სვეტის თავზე არა გაქვთ და პირდაპირ ორნამენტის თავზე გაქვთ. ჯერ ხო, თავისუფალი თვალი არ გვაქვს, ნახეთ, მხოლოდ 3 თვალს გხსოვთ და პირდაპირ სვეტი, ანუ მოვტრიალდით პირდაპირ და სვეტია არკაში. ხო, არკა ის არის. ესეთი საკმაოდ ჭიდროა ხოლმე, როგორც წესი თავისუფალი თვალი, მაგრამ მაინც ესე შევიდეთ. შემდეგ გვაქვს, ესე იგი, ორნამენტში. ხო. შემდეგ გვაქვს თავისუფალი თვალი და შემდეგ ისე ორნამენტში. ესე ორნამენტში. აი ესე. კარგით. შემდეგ შუაში ჩვეულებრივ ისე ორნამენტში, ხო? აი აქ შუა ესეთი არკა გაქვთ. ერთი თავისუფალი თვალი, კიდევ მეორე სვეტი, ისევ ორნამენტში და
ხა თავისუფალი თვალია. ხო, აი ეს მოგსოვე ორნამენტში და ხა თავისუფალი თვალი მერე ისევ სვეტი ორნამენტში. თავისუფალი თვალი, სვეტი აი ამ ორნამენტში და ფაქტობრივად გავედით ბოლოში არკაში და უკვე ნიშნულის თვალში ეს ცალსაკია ეს სვეტები ერთი თვალიდან არ გამოდიან, ხო, ჩვეულებრივ. ესე იგი არკა გაქვთ აი აქ. ხა შეგეშმით ნახოთ კარგად. ესე იგი სვეტის შემდეგ და აი მოკლედ ნახეთ აქ არ შეგეშალოთ. აი ეს სვეტი გაქვთ და ბოლო ნიშნული. აი სვეტი და ნიშნული აი ამ მესამე თვალში. აი მათ შორის არის კიდევ ერთი თვალი, იქ უნდა შევიდეთ. აი აქ. და კიდევ ერთი თვალი უკვე ნიშნულის თვალში. აი ეს. კარგით. აი ეს მოგსოვეთ უგუღმარიგი. ეხლა უნდა ავამაღლოთ სამი თავისუფალი თვალი. აქაც ეხლა ისე ვფიქრობ, პირველი სვეტის თავიდან გამოვა ეს მეორე სვეტიც. 1 2 3 აბრუნებთ ნიშნულს. მოვტრიალდით და თვალი აი პირველივე სვეტის თავიდან. აი ესე. შემდეგ. ეხლა ორნამენტია. ორნამენტი როგორც ჰქონდა, ხო, წინა რიგის პირველ და მეორე სვეტს შორის. აი იქიდან გამოვიყვანოთ. ისევ ხუთთვლიანი ესეთი ჯაჭვი გინდათ. იმიტომ რომ ნაცრისფერი ეს არის, ხო, ანუ ესეთი სიგრძის. წინა რიგის, აი პირველი და მეორე სვეტი და მაგათ შორის ახლა არ აქვს მნიშვნელობა მაინდა-მაინც რომელი თვალის ძირში შეხვალთ. აი ესე 6 თვალი ნამატის გარეშე. კარგად ფოკუსი. ეს მეორე თვალია ნამატის გარეშე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე. 6 თვალი გვაქვს. ეხლა ესე გვაქვს წაღმა რიგში ვართ, ხო? ეხლა არკაში გვაქვს სვეტი, მერე ჩვეულებრივ, ხო? ძალიან მარტივია პრინციპში არის რთული. აი აქ არკა და შემდეგ უკვე აი აქ, ხო? აი აქ იქნება ჩვეულებრივ 5 თავისუფალი თვალი. ჩადიხართ აი აქ და 6 თვალი ნამატის გარეშე. ესე. ეხლა სვეტები, ხო, აქ ჩვეულებრივ როგორც გქონდათ. ეს სვეტი, თავისუფალი თვალის სვეტი. ესე. ესე ორნამენტი. ხუთთვლიანი. ექვსი თვალი ნამატის გარეშე. და ახლა გვაქვს სვეტი არკაში, შემდეგ ისე ორნამენტი. აი არკა ხედავთ, ხო, ძალიან საკმაოდ გაწელილი ადგილი გაქვს და მიხვდებით, რომ მან არკა არის. აი ესეთი სვეტი და ისე ორნამენტი. 5 თავისუფალი თვალით, ესე ჩადიხარ წინა რიგის, აი ეს ბოლო და მის წინა სვეტი. ეხლა მოდით აქ ვნახოთ, სადაც აქ შევედი, ხო, ისე შევალ აქ ეხლაც. აი მეორე თვალში შევედი, ანუ ნახეთ აი აქ აქეთ შევედი პირველი ორი თვალის შემთხვევაში, მაგრამ ეხლა აქ ცოტა მოუხერხებელია. მოდით აქ შევიდეთ, სადაც უფრო დიდი ხვრელია. აი აქ შევალ. ანუ ბოლო თვალის ძირში. არ ვიცი, რამდენად კარგი იდეა. მაინც ჯობია რომ აქეთ შევიდეთ, მოდით. აი ესე ჯობია. ესე იგი
ბოლოდან მეორე თვალი რო გაქვთ ხო სვეტი, იმის ძირში შევედი და ისევ 6 თვალი ნამატის გარეშე. განახოთ 1 2 3 4 5 6. კარგით. ეხლა გადავდივართ შემდეგ თვალზე. ეს არის ესე იგი ორი სვეტი არის ბოლო ნიშნულის თვალიდან. აი მესამე თვალი რო ახოთ თავისუფალი თვალისა, ეს არის თქვენი ნიშნულის თვალი და ერთი სვეტი პირდაპირ მეორე სვეტი. არკა არა გაქვთ. ანუ ფაქტიურად ეს არის განსხვავება, რომ აქ არკები აქ ქონდათ ერთი თავისუფალი თვალი და აქაც პირველი ორი სვეტი რო ქონდათ, მაგათ შორის აი წინა მანამდე ესე ვქსოვთ. ეხლა ამის გარეშეა ცოტა უბრალოდ დავიწროვდა. კარგით, აი ეს რიგიც ეხლა სად ვიყავით? ეს რიგიც გავიარეთ, ხო? ისევ ავამაღლებთ, იგივე თვალიდან ამოვიყვანთ სვეტს. ნუ ფაქტიურად ეხლა ჩვენ ამას გავიმეორებთ, მაგრამ აქ იყო არკა და არკაში შევედი და ეხლა მოდით ამას მოვქსო, შემდეგ გაიმეორებთ ამას და აი წინა რიგს და აი ხლა რასაც მოვქსო. 3 თავისუფალი თვალი. ნიშნული მესამე თვალში, ხო? მოდრიალდით. ესე იგი იგივე თვალიდან ამომყავს მეორე კიდევ სვეტი თვალი ერთი ნამატით. აი ესე. აი ეს. ეხლა ორნამენტში მერე თავისუფალი თვალი. თავისუფალი თვალი. ხა შემდეგ ორნამენტში იქნება ისევ. აი, მოდით აი აქ ვართ, ხო? აი ეს ნახეთ, ეს სვეტი უკვე შემდეგ ორნამენტში, მერე ესეთი. აქ ფაქტიურად იგივეს მოვგსოვთ, ეხლა რასაც აქამდე ვგსოვდით, უბრალოდ როგორც გითხარით, კიდურა ორ სვეტს შორის არკას აღარ ვაკეთებთ, თავისუფალ თვალს აღარ ვაკეთებთ, დანარჩენი ზუსტად იგივეა. ეს ორნამენტში მოვგსოვე, ეხლა აი აქ ცენტრში მათ შორის ჯერ არ არის თავისუფალი თვალი არის იმის შემდეგ უკვე მომდევნო არკას ეს ორნამენტში რო შევალ. აქ ჩვეულებ რომ ამათ შორის ორ სვეტს შორის არის ერთი თავისუფალი თვალი, ხო, როგორც ვაკეთებდით ისე ორნამენტში და ახლა არის კიდევ ერთი თავისუფალი თვალი, აი აქ. აი ეს თვალი მოვგსოვე. ახლა ისე ორნამენტში, ანუ შემდეგ ორნამენტში სვეტი ეს და ბოლოს ორი სვეტი გვაქვს, ხო, ერთი თვალიდან გამომავალი. ესე იგი, აი აქ ვართ, აი აქ ვართ, ხო, აი აქ ვართ. აი ეს ორი სვეტი ბოლო ნიშნულის თვალიდან გამოვა. ჯერ ამოვიღებ. ერთი და მეორე. აი ესე. აი ახლა რაც მოვგსოვე, ხო, ნახეთ, ცოტა დავიწროვდა, ატყობთ, ხო? ნახეთ. ანუ იმ ორი თავისუფალი თვალი აქეთ-იქით. აი ნახეთ, აი ეს თვალი, აი ეს თვალი. ამას აღარ გსოვთ. აი ეს თვალი, ეს თვალი, ეს თვალი, ეს თვალი. აი ამათ აღარ გსოვთ უბრალოდ ამ ორ თვალს და ამიტომ ცოტა დავიწროვდა. დანარჩენი ზუსტად ორნამენტებს იგივე რაოდენობით გსოვთ. ესე იგი, ეხლა მე ეს რიგი, რამდენი გავიარე? 1 2 მოკლედ ორნამენტი უკვე ერთი ორნამენტი მოგსოვე, კიდევ გვინდა ესეთი ორი ორნამენტი, აი ესეთი უზორით, აი აქ. მონაცვლეობა ამ რიგის, აი ესე მონაცვლეობა, ესე იგი სულ რამდენი გვჭირდება? ეს მოგსოვე, ეს და ეს, ხო? ეხლა ამათი მონაცვლეობა გააგრძელეთ, აი ბოლო ორის. ხა მე წაღმარიგზე ვარ, ნახეთ. მოგსოვთ აი ამ რიგს. შემდეგ ამ რიგს, ისევ აი ამ ეს იგივე რაც ეს, ხო? და ესე იგი ჯამში ნახეთ რო გადათვლით, ეხლა რო არიწვალოთ ძალიან, ჯამში უნდა გქონდეთ უკვე 28. აი 4 ფრთა სადაც გაქვთ. აი ეს ნახეთ, აი აქ ხედავთ, აქ 2 ფრთა გაქვთ. 4 სადაც იწყება, მე რო გადათვლით, უნდა გქონდეთ 28. აი ესეთ ერთმანეთის თავზე და აი ესე იგი შევხვდებით უკვე უგუღმარიგ, ანუ ფრთები წაღმარიგს რო გაივლით და გადათვლით და გექნებათ 28. ფრთა, ხო, ერთმანეთის თავზე, ანუ გიქნებით, აი ამ დასაწყი, აი აქ უნდა დავიწყოთ, მე ეს კიდევ უფრო უნდა შევამციროთ, ხო? კარგით, ესე იგი რამოდენიმე რიგი დაგჭათ, ეხლა მოსაქსოვი რომ გაიმეორეთ უბრალოდ
ეს წაღმა და უკუღმა რიგები ახლა რაც მოგსოვე. 3 მოტრიალდი მე და ახლა გავაგრძელებ თქვენს გააგრძელეთ ეს ნაწილი.